Bravo, bravo, bravo. Thea Abakelia Gvercitelli. Thea, უღრმესი მადლობა. Thea, ქეთმაცა მოახტინე. ყველაფერი ნეგატიური წავიდა. ცხოვრება მოგინდა. ესეთი სინათლით დაკრული. სრულიად გასაგებელი გოგო ხარ. მოგესალმებით. ივესალმები კიდევ ერთხელ მაყურებელს და ჩვენი დეა ყავს სტუმრად და თამუნა მიქაძე არაჩვეულებრივი პედაგოგის გასტელი. თავიდან ბოლომდე ჩვენი ყველასთვის მეც და შენით და ბევრის აი აბერც. სრულიად გასაოცარი ადამიანი. ის არის ის თემა, როდესაც ერთხელში იზდება მოსავლე და ერთხელში ეღებს განვითარებას. ონ განვითარებას, მაგრამ მაიას ისეთი მოწაფეები ყავს გაზდილი როგორც ედი შერსავიცკი, რომელიც ჩვენთან იყო და მოხიბლა და გადაგვიდა ხშირი სტუმარია ჩვენი. და რა ვიცი, ძალიან ბევრი, ძალიან ბევრი ხატუნა კოკოჩაშვილი, რომელი ერთი დავასახელო და როგორ ახალ ხარი? ეხლა შენ ხარ ნამდვილი ვარსკვლავი ხარ. ნამდვილი, აი ესე. აუ ხოლმე მეც მინახვა რა. ანუ ამასობაში მე. მეგრელი როა გაგიჟდა. ანუ ეხო აბაკელია, მაგრამ ეს შემთხვევა როდესაც ანუ ნიჩს თან რო ერთვის გარეგნული კიდე მეტისგანი რაღაცა კულტურა საერთოდ. კიდე წარმოვიდგინე შე რო ძალიან ძალიან ცნობილი პიანისტი იქნები, როგორი ფოტოგენური ხარ. ხო და კიდე აი შენი აფიშებზე როგორი იქნები, ან მეცოზე შენი კონცერტის დროს ვიზუალი. ხო ძალიან მაგარი ხარ და კიდე ერთი რაღაცა რომ ყური ჩვენ ისე შეგვეჩვია რომ მე მაგალითად უკვე შემიძლია რა აი ამ ექსპრესს რიგოლეტო მოგიძღვენი რა გადაიო ლისტის მიუხედავ ხო და ანუ სისუფთავის სუფთა დაკრულის გარჩევა გერების სუფთავის ანუ ხო რა შეიძლება იგზნო შემსრულებლის ის რა კარგი ვაცალოთ ხა თამუნას თამუნა კიდევ ერთხელ მოგესალმებით კიდევ ერთხელ მოგესალმები მეც და მითხარი რას ნიშნავს ეს სტიპენდია და რამდენად საინტერესო თემა. Ну, ძალიან სასიხარულო ინფორმაციით მოведით თქვენთან. დეა გახდა იამახას ყოველწლიური სტიპენდიანტი, რაც არის ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტი, იმიტომ რომ 7 ქვეყნის 79 მონაწილე იყო ჯამში, საკმაოდ მრავალრიცხოვანი და აქედან გავიდა ფინალში 9 მონაწილე და 9-დან არის ორი ქართველი მუსიკოსი. და ეს ქვეყნები რა კონკრეტულად? ამიერკავკასიის ქვეყნები იყო ძირითადად, ანუ ჩვენ რეგიონზე იყო გათვლილი და აი 79-დან 2 და ასევე სასიხარულოა დეასთან ერთად რომ ყოფილმა აწლედელმა მარიკა მამარდაშვილმა აიღო სტიპენდია და 2 წლის წინ იყო კიდე ეს სტიპენდია და მაშინაც ცოტნე ცოცხალაშვილმა ჩვენმა ასევე აწლედელმა ცოტნე აქ არის და ემზადება ამ მიგონი აბიტურიენტია ეხა და ხო ძალიან კარგი ონლაინ რეჟიმში ძალიან კარგი ესეთი რეზულტატი მიიღო ონლაინ მეცადინეობით და აი ამ პანდემიის დროს ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი და უკაცრავად ეს დავამატებ რომ ძალიან მნიშვნელოვანი ის რომ ჟიური იყო საერთაშორისო გერმანელი ფრანგი და იტალიელი მუსიკოსების და პიანისტებისგან იყო დაკომპლექტებული და ძალიან დამოუკიდებლად მიიღეს მათ ესეთი გადაწყვეტილება და მართლა ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტია იმიტომ რომ ხა 9 ფინალისტიდან 2 ქართველი იყო დამეთანხმებით რომ ეს დიდი გამარჯვება და ბიჭერთ აწლი ამართლებს თავის დასაკმაყოფილებლად მოწოდების სიმაღლეში დეიკა რა დაუკარი შოპენის პირველი ბალა და შევასრულე და შოპენის მეხუთე იყიდე. გადასარ. რამე პროგრამა იყო ესეთი მითითებული? მითითებული იყო შოპენის ეიჭუნდი იყო აუცილებელი. მოთხოვნა რომ დაგეკრა. და რამდენი ხანი ემზადებოდი ამ კონკურსისთვის? იცით ეს პროგრამაში მქონდა, მაგრამ ეს განსაკუთრებით დაახლოებით 2 თვე, 2-3 თვე. ხო. იცი რა, ძალიან დიდი სურვილი მაქვს. მე მოწოდებაზე და პროტესტზე ვარ ეთქობა გადასული და დაუმორჩილებლობაზე. აი ჩვენმა დიდმა კომპანიებმა რომ დააწესონ პრემიები, ამოხდება ვიდო. აი შენ ხარ საზოგადოება და აუცილებლად უნდა შეიქმნას ეს სასტიპენდიო პლატფორმა. აუცილებელია, სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანია რომ კერძო სექტორი ჩაერთოს არა მარტო სამუსიკო, ზოგადად კულტურაში, იმიტომ რომ ჩვენ ქონდა რამოდენიმე წლის წინ ესეთი ტრადიცია და რაღაცა ამ ბოლო პერიოდში გაწყდა ეს ტრადიცია და
მარტო სახელმწიფო დოტაციაზე ვერ იქნება, იმიტომ რომ ძალიან ბევრი ბავშვი ჭირდება დახმარება, შეშველება და მოტივაციისთვის დიახ, ძალიან მნიშვნელოვანია, ძალიან მნიშვნელოვანია. საოცარი მომენტი, საერთოდ აწლედის ფენომენი ხო არის საოცარი მომენტი. მაგალითად იგივე მაია ვერიძე გაუძლო ყველა პერიოდს. აბსოლუტურად. იმპერი, აი გაუძლო სრულიად უხელფასოდ რომ უშუქობაში და უბედურებაში ასწავლიდნენ. ხო, ეს თემაც ხო ისეთი საოცარი თემაა, რომ ისევ და ისევ დაუფასებლები არიან პედაგოგები. არც მოდიან აქ რომ ხმამაღლა მოვეფერო. აქედან უნდა მოვიკითხოთ ქალბატონი მაიკო აუტო, მაია აუცილებლად დიდი სიყვარული. მაიას დიდი სიყვარული და ძალიან დიდი სიყვარული ისევ და ისევ ნიჭიერთა აწლეთს და ეს ძალიან მნიშვნელოვანია. რა გეკმები გაქვს? შენ წელს აბარებ? არა, მომავალ წელს აბარებ. მომავალ წელს აბარებ. და პატარა. პატარა და ამდენი მიხდება. სერიოზული მიხდება. ძალიან პატარა ხარ და აბარებ კონსერვატორიაში. კონსერვატორიაში, მარა საოცრება რამე მოვისმენთ რეკლამაზე. ეს ბავშვი ჯაზსაც კარგად თუყია. იმპროვიზირებს. ხო? იმპროვიზაციის უნარი გაქვს და რა ბედნიერებაა, რომ ისე პერიოდში სწავლობ, რომ არავინ არ აგიკრძალავს მაგას. ჩემ მაგამ ფულაში თუ გვეწიო სტუმრად კარგი იქნება. ასაკეთებს ახლა. გეგმები ბევრი არის, მაგრამ სამწუხაროდ ამ პანდემიის გამო ბევრი რამე გადაიდო. მაიში უნდა ყოფილიყო კარნეგი ჰოლის მცირე დარბაზში ამერიკელ პროტეჟეს დაჯილდოება. მერა ბებრალიძემ ჩაატარა შარშანწინეს. ხო, ვიცი ეს რაღაც. გამაშინათ გამარჯვო ფინალისტი იყო, უბრალოდ ის. მერა ჟიურის წევრებმა დიდი მადლობა ყველას, რომ რამოდენიმე ბავშვს მოგცეს შანსი, რომ მიგოღო ჩვენი ფინანსებით ამ კონკურსში მონაწილეობა. და იქიდან ჩამოვიდა პირველი პრემია, მაგრამ სამწუხაროდ არ ღარ ჩატარდა კანეგი ჰოლში, იმიტომ რომ ხვალამდე.
ნაწარმოები